გახსნეს, მე კიდე მე შოკში ვცივარ. გამარჯობა მეგობრებო. დღეს მინდა გადავრჩე, მართლა მინდა გადავრჩე 99 დღე ტყეში. და რა თქმა უნდა, ამაში თქვენ უნდა დამეხმაროთ. ძალიან ბევრი ხალხი დავამატე უკვე მეგობრებში, Roblox-ში 1000 ადამიანი მყავს უკვე მეგობრებში და მეტის დამატება სამწუხაროდ არ შემიძლია. ვცდილობდი, მაგრამ მაქსიმალური მეგობრების რიცხვი 1000 არის მოკლედ. Roblox გამოასწორე ესეც. ასე რომ ბოდიშით ვინმე თუ არ დავამატე, უბრალოდ ფიზიკურად ვერ ვამატებ, ერორს აგდებს. ავედით აბაშე, ვაიმე საიტკე არის. საერთოდ არ კაცო. მე ძალიან მევრდი ვარ. კიდე და შემოვიდე, მოდით. უერთო ჩემო, მე ძალიან მწუხარ რომ ბევრი ვერ შემოდის. გადარჩენა 99 დღე. უერთო ჩემო, დიდი ხანი არ მითამაშია. იმედია, თამაში არ დამავიწყდე. თქვენ კომენტარებსაც ვკითხულობდი სხვა ვიდეოების ქვეშ. ვაიმე, აღარ მახსოვს შეხვდა და რაღაცეები. კავაი Minecraft-ს რო ვთამაშობდი, უკვე გადავეჩვიე რა. ძალიან გადავეჩვიე. შეხავს არ შეხავს კაცო. გეფიცები დამავიწყდა თამაში იმ Minecraft-ის მერე. ოკეი. იღებ? კი, ვიდეოს ვიღებ. კურდღელი! ფეხი მჭირდება კურდღელის, მოდი მალე. არ გაიქცე. ბევრი საჭმელი დაგჭირდება და აუ ფეხი მჭირდება ძალიან. აქ დავყაროთ რა ვაფშე. თუ არ დამავიწყდა დაყრა ღმერთო, როგორ არის დაყრა? ცუდად ვერ ძალიან. არ მახსოვს თამაში. კაროჩე, ყველაზე მნიშვნელოვანია ბაჭიები მოუკლა ეხლა და ფეხი ავიღო, რომ გავაუმჯობესო რამე. აუ სკივრებიც. აიმე შევჭამე შემთხვევით. სკივრებიც უნდა ვიპოვო. ვაფშე პირველ რიგში სკივრები ხო არ. ფეხი? ეს ჩემი ფეხია. ჩემი. ვაიმე. დამავიწყდა თამაში, ხალხო. ვულფი, მოკალით ვულფი. მოკალი, მოკვდი შემი. ღმერთო ჩემო, ცოცხლები ვართ? სიცოცხლე გვემატება მგონი მარტო ცეცხლთან. ჩემი ფეხი ვიღაცა მომტეხა. წავალ სკივრებს ვიპოვე მაშინ. კიდევ როგორც მითხრეს, ადრე არ ვიცოდი რისთვისაა საჭირო ლოგინები. ღამდება. ხო და ვიღაცა მითხრა, რომ საჭიროა, რომ ღამე უფრო სწრაფად გავიდეს. სკივრი ვიპოვე. ფული. სკივრი, რატო შიგნით? მალე გაიღე. ხო და იარაღი ვიპოვე. ვაუ, ხო? პირველ ღამეს გკიდია, ხო, პრინციპში რა იქნება? ვაიმე, მაგრამ სად არის ეს კოცონი? დავედით კოცონთან. მაგრამ რაღაცებს ავიღებ, ხო? ვაიმე, ვინ დადის? ესე ეს ირემია, ხო? ჰოპა. პირველ ღამეს კიდია რა მოხდება? რამდენი საჭმელი გვიყრია, ძა მაგარია. კურდღლის ფეხს ჩემთვის დავიტოვებ და რამეს ვიყიდი. ვაიმე, რისი ხმა არის, ღმერთო? ვიდარი? არავინ არ არის. კაი, პირველ ღამეს ალბათ არაფერი მოხდება. ვაიმე, ისეთი ხმებია, რომ რავი. კაი აზრია, რომ ხეებიც დავთესოთ, რადგან ვჩეხავთ, მაგრამ არავინ მერე არ თესავს. ვაიმე, ეგ საიდან? ადი აქედან. ერთო ჩემო. Oh my god. ცოცხალი ვარ არა? ჯანდაბა მაგის. ეს ლაზერები საიდან გააქვთ? სად შოულობთ ერთი მითხრა. მაიცა, კურდღლის ფეხი არ მაქვს? სად არის კურდღლის ფეხი? ღმერთო, კურდღლის ფეხი არ მქონია. ხო ავიღე? როგორც ჩანს, არ ამიღია, ან სადღაც დავაგდე. კურდღელო, მოკვდი მალე. ფეხი მჭირდება. კურდღლის ფეხი მჭირდება და არ არის. არავინ არ მაცლევს. ძლივს ფეხი. მოჭათ აქეთ. იარაღი მაქვს. შეხედეთ, აგე, იარაღი მაქვს. ბავშვს რა? უკვე მოიყვანეს ბავშვი? ძლივს. რა ავიღო პირველი? მოდი მე შოკს ავიღებ. აღო სკივრებს ვიპოვი რა, ძალიან მჭირდება სკივრები. რამე გაუმჯობესებული მჭირდება. აქ ფანარი არის, მაგრამ ფანარი ეხლა რად მჭირდება? ვიღაცები რაღაცებს უკვე აშენებენ. აი აქ უნდა იყოს სადღაც სკივრი. აბა საითა? აგე? ვაიდეთ აქეთ ნორმალური რაღაცა. ბანდაჟი ვიპოვე. შემიძლია ვიღაც გავაცოს ხო? კიდე ტყვიები. ვაუ. კიდე უნდა ვიპოვო რამე სკივრები, ეხვეწებით. სკივრები. აქეთ რა არის? რატო შეგით? ვერაფერი დავინახე. შეშტები და რაღაცებიც უნდა მოვკრიფო. აუ ღამდება. ღამდება. ეს ღა გვაკალია. ზკივრები მოიტად. ნორმალური ხმალი მჭირდება. ხმალი თუ რაც არის კაცო, რამე მაინც. აიმე, ეხლა ეს ვიღაცა იქნება. საწოლები უნდა ავაშენოთ. Oh my god. ჩანთაპა ვიღაც ტყეშია. ო, საჭმელი მჭირდება. ვა, ვიღაცამ ითევზავა. თევზები დაიჭირა. ძალიან კაია. აი, იმედია გადავრჩები. მაიცა, მე შოქში კიდე რაღაცები დამჩა. ერთი ბავშვი იპოვეს. მეორე ბავშვზე წავიდეთ მაშინ. მაიცადეთ. ამ ბავშვთან თუ მივიდნენ, მე სკივრი მან არ გამიღია. პირველი ბაღანა სად იყო? სად არის მაგის? აქ შეგვიძლია აქ ვნახოთ სკივრები. ანუ აქ უნდა იყოს კიდე ერთი სკივრი. ვაიმე წადი. ვიღაც აქ დადის და ვერ შედია გიფრცებით. აი ამაში ხო არ ვიყავი მე, მაიცადეთ. ხო აქ უნდა იყოს სკივრი. აცოცდი. აბა, იმედია რამე კარგი არის. აბა რა დევს? რა? სიდები რა ჩემ ფეხმა ჭირდება? არ ჭირდება სიდები. ვაუ, ეს რა ადგილია? ამას შეყდეთ. ერთი აი რაღაც ლაიფჰაკი მასწავლეთ, რომ მგელი მარტივად რომ მოუკლა. რამე ლაიფჰაკი იცით ხალხო? ამდენი სიცოცხლე რომ არ დამაკლოს. რადგან მე ვერ ხვდები, ვაიმე ეს რა არის აშენებული? წადი, გავატებე თავი. ეს რა არის? რა არის? უცხო პლანეტელები მოვიდნენ? What is this? კაი, ისინი ავიღოთ. რა თქმა უნდა, ჩემო. აუ, იმედია სკივრი იქნება ზემოთ. ხო, რა არის? ევია. რადიო, ეს ჯანდაბა და ფული. ნუ ჭირდება რომ ეგ რაღაცეები, არ ვიცი. ოპა, hello, ყველაფერი მოტეხე. ყველაფერი ავიღე უკვე. კიდე სკივრი. აბა გააღე. ოღონდ მგელი არ მოხვიდე. ზუსტად ეგ მჭირდებოდა, ზუსტად ეგ მჭირდებოდა. სად არის ჩემი ეგ? ოპა, მოგკლავ ეხლა. ბუ, ამით ძალიან მარტივად კლავს მომწონს. ლაზური საიდან მე რადიოებს და რაღაცებს მოუკრიფავ. კოინები, ვიდრე რამე ვიყიდოთ მერე, რაღაც გამოსეთ კარი ნაგავი. საჭმელები. რატო ტოვებთ აქ საჭმელს? რა კაია რომ ხეებს თესავთ. რამდენი საჭმელი არის? ძალიან კაია, რადგან მე ვკვდები აქ უკვე. ეს რა არის? რა ხდება? მეტეორიტებია? What? რა? ეს პირველად ვნახე. რა ხდება, არ ვიცი. რა უნდა გავაკეთო? აქ სკივრი იქნება სადღაც შევხედოთ. კიდე ბანდარს მაძლევთ? მადლობა, მაგრამ მე თუ მოვკვდი, დაგვერხევა, იცით? რა შვება ეს მეტეორები, არ ვიცი, რაღაც ჩნდება თუ ღამეა. მორჩა მეტეორები. საჭმელი. ანვილთან მიდითო? ანვილი რა არის? გათენდა. რა? ვიღაც მოკვდა? ეს ვინ არის? ჩემი? რა მოხდა? კაი, წავალ გავაცოცხლებ, ორი ბანდაჟი მაქვს თან. რა? აი ეს მეტეორებისგან არის ხო? ღმერთო ჩემო! სად მოკვდა? ვაიმე, ტურებო გადით. Oh no. ღმერთო ჩემო, შიგნით არის? ეს რა არის? ეს რა ჩემ ფეხებია? არა! ვაიმე, მალე აიღეთ ეს ადამიანი. არა, რას ქვია, მაიცა მოვკვდი. ხო, უნდა გამაცოცხლოთ. Oh my god, ღმერთო, მე კი გავცოცხლდი, მაგრამ ძალიან სულელური რაღაც გავაკეთე. აუ, წვიმად მოდის თან. აი, მე რა ტიპილი ვარ. რამე ის დამჩა, კაცო, ბანდაჟები ან რაღაცეები. არა? ვაიმე, გავიხიე შუაზე. დამაწვინა. არა, ბანდაჟი ერთი მქონდა, თუ ორი? არ ვიცი. ორი მქონდა წესით, მაგრამ ვაიმე, ეს ღამაკლია. ხალხი წამოიღეს? სასცილო ჟღერს, მაგრამ მგონი ხეები უნდა მოვჩეხოთ, რადგან წვიმს და ბევრი ხე დაგჭირდება მოკლედ. აქ ნახეთ რა ხდება. რა, ეს ღა გვაკლია, ვაიმე, არა, არ ვიდა, არა. ღმერთო ჩემო. წავდით, არ მაინტერესებს მე, წავედი სახლში. წავედი, მალე მიდიქოლო. მალე. მაგრამ კიდეა რომ ესენი მოდიან. ტყვიები მაქვს, რევოლვერი მაქვს, სად არიან? საჭადამაში არიან. ხბირთ? წარე! ფუ, მოკალით ხო? ეს ცოცხალია? ამას რა სჭირს? აუ, იმისთვის საწყოლი რო გავაკეთოთ, აუ ძალიან ბევრი რაღაც დაგჭირდება. ქოინები. ოჩი-ხუთი ვაიმე. ცოტა შოქში ვარ, მე-9 დღე არის მარტო და უკვე შოქში ვარ, რადგან აი თამაში პროსტა დამავიწყდა რა, ცოტათი გახსენება მჭირდება. იმის ტყავი დღემდე არ მაქვს. ეს რა მოიტანა მეტეორიტი? რა შეფეხებია? რა არის ეგ? ბავშვი კიდე სად იყო კაცო? აუ ისევ წვიმა, მეღადავები იქით რა, ისევ წვიმა. მოდი სანამ ის კაცი მანდ არის და რაღაცებს ყიდის, იქნებ და ვოლფის ტყავს ვიპოვი. მე ერთო ჩემო. ვოლფი, სად ხარ ვოლფო? არ მაძლევენ. ან ბოლომად საჭმელი კი მექნება, მაგრამ ბერთ ჩემო მოუკვდები ახლა. წავედი ძალიან ცოტა მაქვს სიცოცხლე. არ ვიცი მართლა როგორ მოუკლა ვოლფები ისე რომ არ შემჭამონ და არ დამაკლონ სიცოცხლე. აი მართლა არ ვიცი. აი მე ყველა ხალხი რაღაცით არის დაკავებული და ნელ-ნელა ქრება ჩვენი კოცონი. მე კიდე ნორმალური ნაჯახი არ მაქვს. არ ვიცი. მე მე-13 დღე არის და არ მაქვს ნაჯახი ნორმალური. ზოგადად ესე არ ხდება ხოლმე. ნაჯახი მჭირდება. ანარიც არ მაქვს. არ ვიცი რა მჭირს, ანუ გართულდა თუ რა ხდება, მაგრამ რაღაცები არ მაქვს ვაფშე. მიდი მოჩეხე დროზე რა დებილობა. რა დებილობა ნაჯახი არის ღმერთო ჩემო. ხამდება, ვაიმე აქ რა ხდება? შულეთ სად არის? კოცონი. სად? მეთქი კოცონი ჩაგვიქრა. გული გამისკდა უკვე. ჯერჯერობით კარგად მიდის ყველაფერი. საჭმელები და რაღაცეები გვაქვს. ცოტა თიხეები გვჭირდება აქ ახლოს რომ დავთესოთ. მე ცოტა აქ სიცოცხლე. ვიღაც დასდევს თუ? Oh my god. გიჟირები. რაღაც ლოკაცია შეიცვალა თუ აი რაღაც მეტეორები გაჩნდა თუ პროსტა მე ვხედავ მაგას პირველად. ეს რა არის? აქ ვოლფი რო დგას რელაქსზე. მეკითხებიან რამდენი გამომწერი მყავს YouTube-ზე თუ სად? 160,000. სხვათა შორის დიდი მადლობა რომ იწერთ ჩემ არხს, რადგან უკვე 160,000-ნი ვართ. ვაუ, ეგ ძალიან ბევრია. კაი, გვეყოლაპარაკი, რადგან დარხეული გვექნება. ეს ვიცი, ჩილი. ძალიან მაგარი არის მომწონს. სადმე სკიფრები მჭირდება, გეხვეწებით. ვოლფებსაც ვერ ვკლავ. აუ, ესენი ამათ მეშინია კაცო. ნები არიან. შეიძლება აქ არის, იცი? სკივრი. მიდი, ცოტა მალე. ნორმალური ნაჯახი ღმერთო, როგორ თუ? ტყუიები. აქეთ რა არის? რა არის? ეს რაღაცა რკინის ნაგავი რა მინდა კაცო. რა ხდება სად ვარ? ვოლფი, მაგკლავ. არ მაძლევენ ვოლფები ტყავს. რა გავაკეთო? თუ უკან უნდა მივეპარო და ისე ჩავარტყა. არ გამოდის, იცით? ნახეთ, არც ერთი არ მაძლევს ტყავს. რამდენი მოვკალი უკვე? სიცოცხლე მაკლდება. რატო ჭედავს ვერ გავიგე? მიჭედავს თავაში, მეღადავებით? GTA 5 არ მიჭედავს ამ კომპზე და Roblox-ი მიჭედავს. ეგ როგორ? არ ვიცი. მე მგონი ხეებს, ვიღაცა ჩეხავს ხეებს. ცოტა გვეხე. კოცონი ნელ-ნელა გვიქრება პროსტა. აუ, ვაუ, მაცივარი გააკეთეს, დამაგარია. აუ, ძალიან კარგად თამაშობთ და ვფიქრობ 100 დღემდეც ავალთ. ძალიან სწრაფად იზრდება აქ ხო მოვჩეხე წეღან. კიდე ერთი ვიღაც გადაარჩინეს. ბავშვი გადაარჩინეს მეორე, მე ვაფშე არ ვიცი სად არიან. დებილი ვარ, მეც უნდა წავსულიყავი. სკივრებში რა დევს პროსტ მაინტერესებს. სად არის ბავშვი? კაი, ერთი წამით რუკაზე შევხედავ. ეხლა გავერკვევი. ჰეი! ვაიმე. სად არის ჩემ ფანარი? აი მე ხედა მეც თავზე და არ ვიცი სად ვარ. აჰა, კიდევ ჩავაგდებ აქ. საწოლები გავაკეთეთ, რომ ღამე გავიდეს ძალიან მალე. აუ, ბავშვები, აი სად იყვნენ? სკივრები დავიღო. სკივრი, ვაიმე რატო ჭედავს ვერ გავიგე რა, ძალიან დავიჰალე. ვოლფებო, გადით. მიშველეთ. ეს სკივრია? თუ მომეჩვენა. ზემოთ სკივრი არის. ვოლფები. ალფა ვოლფი. ვაიმე. გავიჭედე. ღბერთო ჩემ მეთქი всё დარხეული მაგ თქო. ვაიმე? ვაიმე? არა, აქეთ არ მინდა. ყოფნა, არ ვიცი ამ მხარეს რა ხდება. განადგურებულია მეტეორებისგან. ბიჭო, დამახტა. გადი ვულფო, მე მოგერევი. მე მოგერევი. ოღონდ რო არ გაჭედოს, კაი იქნებოდა. და სიცოცხლე არ ჩანს, სად არის ღმერთო, მიჭედავს მართლა რატო? პრო მოკვდა. პრო თუ ხარ, როგორ მოკვდი? ვა, ისინი წავიდნენ პროს გადასარჩენად. რომ სად არის? ბერთო? ბერთო სად ვარ? რა ხდება, სად ვარ? ბერთო ძალიან ბევრი ვულფი მისდევს. გათენდა. ოტო, რამდენი ვულფი დასდევს. იმას შეხედეთ. ვაიმე მიჭედავს, თამაში მიჭედავს, გებცემთ, არაფერი არ ჩანს. ვაიმე, აბა შეხედეთ. ბუკვდი! არ არსებობს. წამიყვანეს, ბიდი! გადავარჩინეთ. და იქიდე ეს ვულფები პროსტა მთავარია მიმიყვანოს სადღაც კოცონთან. ო, დამაგდეს. მიშველეთ. ო, მადლობა. მადლობა. კოცონი ჩაგვიქრა, მაგრამ დაგვერხევა. მოჩეხეთ მალე ხეები. წავალ აქეთ მოჩეხავ ჯერ. კოცონი ჩაგვიქრა ხალხნო. ამაზე უარესი რა შეიძლება იყოს, რადგან მალე მგონი დაღამდება. რა უნდა გავაკეთოთ მერე? არ ვიცი. ვაიმე, კიდე კაი აღარ წვიმს ღმერთო. რაღაც კარავი რო დაუდგათ ზემოდან შეიძლება? თითქმის ჩაგვიქრაო ხო? ჯადაბა ძალიან გჭირდება ხეები. გავიქცეთ მალე. მე კიდე საჭმელი მჭირდება კიდევ. მალე მოჩეხე. ეს დავთესოთ. ესედი ავიღოთ. всё 15 ცალი მაქვს, მეტი არა? ო, არც ბენზინი. შია ხალხო, მიშველეთ. შია საჭმელი მჭირდება. აგე მაცივარში შეიძლება იყოს, ხო? ბერთო, იმედად დარხეული გვაქვს რა. შეტევა იქნება ღმერთო ჩემო. და მიჭედავს ღმერთო ჩემო, რატო ჭედავს ვახ ჩემი? არც საჭმელი არაფერი არ გვაქვს, მაგრამ კიდე არ შეტევა იქნება. საჭმელი არ გვაქვს, მინიმუმ. იარაღი, სად არიან? სუდური. ბიჭო მიჭედავს. მოიცა, ვინ მომკლა ერთი წამით, პამეტე არ შეიძლება მას ვაიმე რა დროს დავტოვ. ესენი ისვრიან, სულ დამავიწყდა. ხალხი კვდება, არ შეგვიძლია. ცოტა ჩავაგდეთ. ნუ წვალობთ. და გადავარჩინათ ღმერთო, მადლობა. მადლობა. ლუთიკომ გადამარჩინა. ისევ წვიმა წამოვიდა. მეღადავებიან ესენი ხო? რატო წვიმს ამდენი? რაღაც რუკა არის თუ რა არის, ვერ გავიგე. თან ჭედავს ღმერთო ჩემო, მე ზიზღება რა, ეს გაჭედვები და რაღაცეები. თან მშიერი ვარ. ეს კიდე გამყიდველი მოვიდა, არ მჭირდება თქვენი ნაგავი საჭმელს თუ ყიდი თავიანებ. ისევ ეს დებილობა წვიმა. კოცონი თითქმის ჩაგვიქრა. გონი უკვე ჩაგვიქრა. უკან რო ვეღარ მივალ, ეგ არა უშავს? სად არის ხე? პროსტა მოუჩეხე და არაფერი მომცა? ვაიმე ვულფი. Disconnected? რა disconnected? რა disconnected? ხო არ მეღადავები? ერორი ამომიგდო. ეს როგორ? ინტერნეტი გამეთიშა, ხო არ მეღადავები? ხო არ მეღადავებით, მკვდარი ვიქნები ეხლა. ჩაირთო ეხლა. Reconnected, please. არა, ოღონდ არ გამომაგდოს, არ გამო. What the hell? გამომაგდო. What? რა? ხო არ მეღადავებით? აქ მოვკვდი პროსტა მოვკვდი. კიდე ვიღაცა მოკვდა? ბერთო, არა, მე აღარ ვიყიდი რობუქსებს. მთელ თანხას, მთელ ფულს ვხარჯავ იმნა ამ თამაშზე. ვიდულობ რობუქსებს ძალიან სწრაფად მთავრდება, რადგან სულ კვდები. რამდენჯერ მოვკვდი, სპეციალურად არ გამიკეთებია. დამეწია. ვაიფე. გაიქეცი. ფანარი და რაღაცეები სად არის? ცოტა მაქვს სიცოცხლე ვისი, მაგრამ რამდენი ხე დამჩა. ყველაფერი დამივარდა პროსტა. აგე, ჩემი ხეები. სად არის ჩემი კიტი? კიტი კი არა, მე შოკი სად არ ჩავდო ყველაფერი. ღმერთო, არ ვიცი ეს როგორ და თან მიჭედავს ღმერთო ჩემ ინტერნეტის ბრალია თუ რისი ბრალია ვერ გავიგე. არ მიჭედავს ხოლმე Roblox-ი. დამსდევს. ეგ ვირთხა. აუ თან ბიჭე და აუ sorry რა, არ ვიცი რა ხდება მართლა. 37 დღეზე ვართ. გადავრჩები თუ არა აქ თქვენთან ერთად 99 ღამე. ნახდეთ, არ ვიცი, ძალიან ბევრი პრობლემა მაქვს ტექნიკური. თამაში მიჭედავს, ინტერნეტი მიქრება. ისევ ეს ირემი დაბოდიალობს მანდ. ხეები გვჭირდება, всё, გათენდა, სხვა მკიდია ყველაფერი. ბავშვები ვაფშე სად არიან, არ ვიცი, მინდა გითხრათ, აი არ ვიცი რა, პროსტა სად არიან. ესენი დათ ესეთ კაცო რატო ართ ეს აუთ? აუ წავალ, ჯობია ვულფებს მოვკლავ, რადგან ბევრი საჭმელი დაგვჭირდება, ხო? აი მე ეს თავიდან რო შევედი, ინვენტარი სხვა რებს ვაკეთებ, ნახეთ. ინვენტარი სხვანაირად მაქვს. აა, აქ. ღმერთო, იქ როგორ ვერ შევამჩნიე? როგორ ვერ შევამჩნიე? ქურთხელა. Hello. ღმერთო. ეს არ გამიხსნია, ხედავთ? იქნებ აქ რამე აა, ისევ იარაღი. ოკეი. კურდღელი მაინც მოვკლა, წყალი ვარ, რა კაცო, საჭმელი არაფერი არ გვაქვს. ესე სწრაფად მივალთ. ეს ბურთი აქ რას აკეთებს? აი მე ნუ მიჭედავ, გეხვეწები. აი მე მიჭედავს თამაში, მე სისხება, როცა თამაში ჭედავს. ისე ვიღაც მონსტრი არის, იქით შეხედეთ იმას. ღმერთო, ჩემ მართლა პროფებთან ვთამაშობ, რადგან ძალიან კარგად თამაშობთ. ჩემგან განსხვავებით. ძალიან ნელა ვშვები იმენა ყველაფერს. 3 დღეზე ზედიზედ როცა ვთამაშობდი, იმენა კარგად დავამუღამე და ეხლა კაი ხანი არ მითამაშია და დამავიწყდა ყველაფერი. ანამ ეხლა მივეჩვევი ამ ხილაკებს. ის ვიძახებით რომ ვიღაც ბებერი ვარ რა. თან ჭედავს ღმერთო, რა გვეშველება ხომდება. ისევ ესენი მოვლენ. არ მინდა ესენი. არ მინდა რადგან ჩემი ძლია მოვკვდე. აქ რა ლამაზი ადგილი არის. ვაიმე, საჭმელი მჭირდება. საჭმელი არ გვაქვს. კიდევ? კიდე არის ვიღაცა? ღმერთო, გული გავისკდა მართლა. საჭმელზე უნდა წავიდე. ვულფები უნდა 53 დღე არის. ვაუ. ვაიმე, ეს რა არის? ჭადაბა ახალი რაღაცეები ჩნდება. არც ერთმა ვულფმა კიდევ არ მომცა ტყავი. როდის მომცემ? პირველად ცხოვრებაში ტყავი მომცა. ის ტიპი იქნება ეხლა თუ აღარ იქნება? მაიცა ცოტა მაქვს სიცოცხლე. კაი, ამას ავიღებ ეხლა. საჭმელს და წავალ აქედან. ტიპი, ანუ არის ყიდის რამეს? არ არის. კაროჩე, ის ტიპი არ არის რა, როგორც ჩანს. იმის გამოჭედავს, რადგან ძალიან ბევრი მეგობარი მყავს. შეიძლება? შესაძლებელია ესე რო იყოს? აქ არ ვიყავი ეს მეორე ბავშვი რო გადაარჩინეს. ღამდება. მიდი მანახე. სიდები, fuck it. სიდები უკან გაიკეთეთ. არ მჭირდება რამე ნორმალური მომეცით. არც ვიცი რაში უნდა გამოვიყენო, რაღაცები შემიძლია დავთესო. რეს თუ ესა? ვიღაცა მოკვდა? მიჭედავს. ვერ თუ სად არის კოცონი? კოცონი სად არის? კოცონი სად არის, man? ეს რა არის? ღმერთო ჩემო. არა, ეს რა ჩემი ფეხები არის? ხალხო, მიშველეთ. მიშველეთ. ბიჭედავს. რა ხდება? ვერ გავიგე. დავარდი? ვერ ჩემო გავცოცხლდი მე თვითონ. I'm sorry, მაგრამ კოცონი დავკარგე, ან პროსტა არ ჩანდა, არ ვიცი. ამ ირემს რა სჭირს? ინტერნეტი ბიჭედავს და არ ვიცი როგორ უნდა ვითამაშო. კაი აზრია, ხო? ტელეფონში გავთიშავ ინტერნეტს. ბოდიშით, მაგრამ გამაცოცხლეთო. როგორ? ბანდაჟები არ გვაქვს. აი ისევ დიეზები იწერება. Oh my god. როგორ უნდა გავაცოცხლო? არ ვიცი. საჭმელები ისევ არ არის. იცით გამაცოცხლეთო? არა, მე რობუქსებს აღარ ვიყიდი. გეუბნებით, რობუქსები ნარკოტიკის ავით არის. ყიდულობ და კიდევ გინდა, რადგან გეხარჯება. ხუმრობის გარეშე გეუბნებით. მას ერთ დღეს ძალიან ბევრი დავხარჯე, რადგან თქვენ გაცოცხლებდით, რადგან ერთი ადამიანი ყოველ ერთ წუთში კვდებოდა. მე ეს როგორ მეზიზღება, აქედან როგორ უნდა შევიდე? ბიჭო, გავიჭედე. რანაირად აშენეთ ეგ? ძლივ საჭმელი შემიძლია შევჭამო. Oh my god, ღამდება. всё, ღამეა და მე აქ დარხეული მექნება, რადგან ვერ შევალ შიგნით. წადით. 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 აღარ არის? Fuck, ბიჭო, რანაირად ეგრევე მე რატომ კლავენ? ჯანდაბა მაგით. ამას შეხედეთ პროსტა. ვაიმე ამას რა სჭერს? ხიდში დადგა. თქვენ ორნი მოვკვდით. ესენი ძალიან ბევრი დარჩნენ. აუ, არ ვიცი რა გვეშველება, მაგრამ მგონი წავაგეთ. ძალიან ბევრია კულტისტია, კიდე ცოცხალი. ხო, კაი აზრია, ტყეში წამიყვანე და მაგდე მას. მე შოკში ვზივარ პროსტა. მაგარი გადავა. იქ ფრთხილად ვაიმე, მეც ლაბი ჩავარდი. I'm sorry, რომ თქვენი ბალასტი ვარ. თონი გვიქრება ხალხო, კოცო ჩაგვიქრა. What the hell? ვაიმე! მალეთ მოვჩეხოთ ხეები, ვიცი რომ ყველანი დაკავებულები ვიყავით ეხლა. კოცონი უნდა ავანთოთ სასწრაფოდ. ძალიან რთულია. 67 დღეზე ვართ. ეს ჩემი ახალი რეკორდია, ვგრძნობ. მართლაც რთულია უკვე, მით უმეტეს ჩემთვის, რადგან რამდენჯერ მოვკვდი? 3ჯერ? 4ჯერ? ძალიან ბევრჯერ მოვკვდი უკვე. 100 ცალი გვჭირდება, ხო არ მეღადავებით, სად უნდა ვიპოვოთ 100 ცალი? My God, ყველა აგროვებს ახლა ხეებს, რადგან იმენად დარხეული გვექნება. მით უმეტეს ღამით, როგორც ახლა მოგვივიდა. თითქმის ჩაგვიქრაო. ო, წავიდა საქმე, წავიდა. აა, всё, ეგ არის? ძალიან ცოტა მაინც. შია საჭმელი. ხალხო საჭმელი. ვერ ვკლავ კურდღელს. მე ერთად შემოდარხეული მექნება? მონტაჟი უნდა ვიპოვო სადმე, რომ გავაცოცხლო. დავლილი არ მაქვს მე ადგილები. აუ, თითქმის ჩაგვიქრა ესეც. აქ არ ვიყავი. მოშეხედეთ. კიდევ აქ დევს რამე. წკივრე ხო არ არის? ჩუბა. მალე. აა, ალმასი რა ჩემ ფეხებს ჭირდება ეხლა. კაი, კიდევ დავიაროთ. ჩამქრალი არის, კოცონი, დარხეული გვაქვს. დარხეულზე დარხეული გვაქვს. ხალხნო, ჭამეთ. ხალხო, ჭამეთ. რევოლვერი. ყუები ვაფშე არ მაქვს. ჯანდაბა, დარხეული გვაქვს ხალხნო. გამოვტოვოთ, რადგან არ მჭირდება რა, მაინც მკვდარი ვიქნებით ეხლა ყველანი ვაფშე. არ ვიცი რა გავაკეთო. არ ვიცი. არ ვიცი. მოკვდი შენი. ეს აიღე და აქ ჩაგდე. კოცონი ჩაგვიქრა. ვერ და ჩემო კოცონი ჩაგვიქრა. ესა კულტისტები აქ რასაშვებიან? ვულფები და რაღაცეები, საიდან შენ? აქ საიდან? ბიჭო, ვულფები, ჯანდაბა. ისევ მოვკვდი. რობუქსები უნდა არ მინდა ამ რობუქსების ყიდვა. ტვინი გაღუნეთ. 73 დღე არის. ახალი რეკორდია და მე ისე მკვდარი ვარ. თქვენ მართლაც პროები ხართ, რომ არ კვდებით. პროსტა ვაუ. ძალიან რთულია, რადგან თან ხეები არის მოსაჩეხი, თან სკივრებში მინდა დავიარო და არ ვიცი საიდან დავიწყო. არ ვიცი ნამდვილად, თან საჭმელიც გვჭირდება, ხეები არ გვაქვს, მერე ღამდება, მერე კიდე რაღაცეები ხდება და კაროჩე რთულია რა, მინდა გითხრათ. მარტივი თამაში ნამდვილად არ არის. დაჯერ როცა ხუთნი ვთამაშობთ. აუ, იქ ვულფები არიან. წადით აქედან. აი აქ შეიძლება რაღაც იყოს. შეიძლება მოთახში რაღაცას ვიპოვი. აქ არ ვიყავი მე. გაიწიეთ. არაფერი არ არის? What? მე თან მშია. Oh my god. რა ადგილას ვარ ასეთ? ყველა ვულფები არიან. გრძნობ დაგვერყევა, მაგრად დაგვერყევა. ირემს შიაო თან. დარყეული გვექნება, ვიცი რომ შია. ვაიმე, რამდენი ვულფი დამსდევს. I'm sorry. უნდა გავიქცე. შეჭამე, ჩილი კაცო და გაიქეცი. ხო არ მოვკლა? ვულფი. პატარა ვულფო. ეს რა არის? ჯანდაბა, კაროჩე დაიკიდეთ. მე მკვდარი ვარ და არ გავცოცხლდები. ჩვენ გადავრჩით 77 დღე. არა! ამაჩახედეთ. დამსდევს მე კიდე მე შოკში ვცივარ, კაი კაცი. ხო ერთო ჩემო რევი ხდება. მოკლედ, მე ამაზე დაგემშვიდობებით, შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში და ხვამდის. დამიწერეთ კომენტარებში რა თამაში გინდათ რომ კიდევ ვითამაშო Roblox-იდან. რამე ძალიან აი მაგარი, საინტერესო თამაში ჭირდება. Goodbye.